მეგობრებო, გამარჯობათ. ჩვენ ახლა ვიმყოფებით ჩაფში, ზღობულეთის ქუჩაზე. შეხედეთ რა ხედია. შეხედეთ. აქ იყიდება მიწა 462 კვადრატი, 600 დოლარად კვადრატი. ჯამში გამოდის 277 000. შეიხედეთ აი აქეთ. შეიხედეთ აი აქეთ. რა მაგარი ადგილია. ახლა არის ზამთარი, მაგრამ მზეს სხივები მარტამს ამ თავზე და აქ 462 კვადრატი ახლა დაგანახებთ მე თქვენ. აი აქ მიწა იყიდება. რაც მთავარია, ააშენებთ თქვენ სახლს, გექნებათ პირდაპირ ზღვასთან, ზღვის ხედის საკუთრებაში გექნებათ პირდაპირ ზღვა. პლიაჟიც თქვენი იქნება, შეზლონგებიც თქვენი იქნება, ყველაფერი იქნება აქ თქვენი. აი ახლა წავიდეთ ვნახოთ მიწა. წამობრძანდით. აი ეს მიწა არის, აქ არის 462 კვადრატი, გადასარევი ადგილია და მე თქვენ გიცდით, მე წავედი საბანაოდ.